რატო შექმნა, ხო? ხო ხვდებით? კი, ბიოლოგიურად შევეძლე, მაგრამ მაგა დედა რომელია და მამა რომელია, ხო უნდა გაიგო შვილმა? ჩამოგიყალიბეთ აზრი? რას ფიქრობთ მარჯვენა საჭიან მანქანებზე? მაგა დედა ყველას ეს Toyota Nissan-იანა. რატომ? იმიტომ. ანუ არ ეთანხმები. რაც ქვია, გერმანელებმა რატო შექმნეს BMW, ხო? ნუ ხო ხვდებით? რო და ტექნიკურად ხო შესაძლებელია? ტექნიკურად კი, მაგრამ მაგა დედა ვინ საიდან მიაბგონებს, არ უნდა გავიგო? გასაგებია. ჩამოგიყალიბეთ? კი. არაშო. რას ფიქრობთ უცხოპლანეტელებზე? მაგა დედა ყველას ეს თეფშიან სატელიტიან. რატომ? იმიტომ. ანუ არ მოგვ. არა, რას ქვია, ღმერთმა იმიტომ შექმნა ადამიანი, რომ ყველაზე ხარ რაღაც პლანეტები კოლონიზაცია რაღაც და უცხოპლანეტელები თუ იზამენ, მერე ჩვენ თეორიულად ხო შესაძლებელია? თეორიულად შესაძლებელია, მაგრამ მაგა დედა ასტრონომმა ხო უნდა იცოდეს უცხოპლანეტელი რომელია და ადამიანი რომელია. მადლობა გასაგებია. კი, ნამდვილად. ძალიან კაი. და რას ფიქრობთ ქალთა სახეებზე ვეფხისტყაოსანში? მაგა დედა ყველას ეს თინათინიან ნესტანიანა. რატომ? იმიტომ. ანუ არ მოგწონთ. არა, რატო? ეხა შოთამ იმიტომ შექმნა ეგ პერსონაჟები, რომ ხო ხვდები არა? ლიტერატურულად ხო შესაძლებელია? ლიტერატურულად შესაძლებელია, მაგრამ მაგა დედა ტარიელმა ხო უნდა იცოდეს რომელია სატრფო და რომელი არა. ჩამოგიყალიბეთ? დიდი მადლობა. გოგოსიანი და ბიჭიანა. რას ფიქრობთ ჰავაის კუნძულებზე? მაგა დედა ყველას ეს ქოქოსიანი ბიჩიანა. რას ფიქრობთ ამერიკის შეერთებულ შტატებზე? მაგა დედა ყველას ეს ლუიზიანა ინდიანა. რატომ? იმიტომ. ანუ არ მოგწონთ. არა, რატო ეხა კოლუმბმა იმიტომ აღმოაჩინა ამერიკა, რომ ხო ხვდებით არა? და გეოპოლიტიკურად ხო შესაძლებელია? გეოპოლიტიკურად შესაძლებელია, მაგრამ მაგა დედა შტატი რომელია, ქალაქი რომელია, ხო უნდა გაიგოს ადამიანმა. გასაგებია. ჩამოგიყალიბეთ? დიახ. უნდა ეგრე. როგორ გახდით ვეგეტარიანელი? მადამ მქონდა შევეშვი ყველაფერს. ბეკონია ლორიანა. აა რატომ? იმიტომ. ანუ არ მოგწონთ ხორცი? რაც ქვია, ანუ ღმერთმა რატო შექმნა ცხოველები ხო? ხო ხვდები? აა მაგრამ ხო შესაძლებელია ბიოლოგიურად ეს? ბიოლოგიურად კი, მაგრამ მადამ მქონდა შევეშვი, ხო უნდა გავიგო ცხიმიანი რომელია, ბეკონიანი რომელია, ძმაო.